მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate, როგორც უკვე იცით. დღეს შემოგთავაზებთ აი ამ მანქალის პატარა ვლოგს, რომელიც არის რაღაცა საოცრება და შევიძინეთ ნუ რამდენიმე კვირის წინ და უკვე მეგობრებო, დღეს შემოგთავაზებთ, რა თქმა უნდა, პატარა მიმოხილვასავით გვექნება. რა თქმა უნდა, ნომრებიც ჩვენი არის, ჩვენი Crazy მანქანა, 1-1-1, თუ სანამ შეხვდებათ, შეგიძლიათ მომესალმოთ კიდევაც. და ნუ რაღაცებს მიმოვიხილავთ, იხილავთ სხვადასხვა კადრებს და რავი, იმედია მოგეწონებათ, ასევე მინდა გითხრათ ისიც, რომ აღარ შეწყდება, ნამდვილად აღარ შეწყდება ვიდეოების გადაღება და შემოგთავაზეთ რეგულარულად ვიდეოებს, იმიტომ რომ ვერ ვიღებდი გარკვეული პრობლემების გამო და ეხლა უკვე ვაპირებ, რომ ნამდვილად დავბრუნდე, იმიტომ რომ შევიძინეთ ახალი კამერა, შევიძინეთ ახალი მანქანა და უკვე შეგვიძლია საკმაოდ კაი ჩელენჯები გადავიღოთ, შეგვიძლია გადავიღოთ სხვადასხვა ვლოგები და ასე შემდეგ. Ну, რაც შეეხება ჩვენ მანქანას, არის რა თქმა უნდა მუსტანგი, ჩვენი კარგი მუსტანგი, რომელიც არის 2-3 ლიტრის მოცულობის. მე ახლა პროფესიონალურად ვერ დაგიწყებთ ახსნებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უბრალოდ გეტყვით, რომ არის 2-3 ტურბინიანი ძრავა, არის საკმაოდ ძლიერი, იმიტომ რომ აქვს თუ არ ვწდები 318 ცხენის ძალა, ну, ძალიან კარგად არ ვერკვევი მანქანებში და რაღაც ზედაპირულად სამოყვარულო დონეზე გეტყვით ამ მანქანის შესახებ და ასევე ვილაპარაკებ თუ რა შეგრძნებები დამიტოვა ამ მანქანამ. არის საკმაოდ სტრაფი მეგობრებო, იმის მიუხედავად, რომ ასეთი დაბალი მოცულობის ძრავი აქვს და გამოიყურება საკმაოდ ლამაზად. თავიდან ვფიქრობდი თუ რომელი შემეძინა რა. არის ესენი როგორც 2-3, როგორც გითხარით, რაც ეს მანქანა, არის 3-7 და არის 5-0. 5-0-ს ვერანაირად ვერ შევიძენდი, იმიტომ რომ ღირს საკმაოდ ძვირი, უნდა გამეკეთებინა არჩევანი 3-7-სა და 2-3-ს შორის. რატო გავაკეთე 2-3-ზე არჩევანი? იმიტომ რომ წვავს ბევრად ნაკლებს და შესაბამისად გადავწყვიტე რომ მეყიდა 2-3. რაც შეეხება ვიზუალს, რავი, საკმაოდ კარგად გამოიყურება, რავი, ქალაქში იმდენი ხვდება უკვე, რომ ყველამ იცის ამის ვიზუალი. აქვს ჩვეულებრივი დისკები, ну, ქარხნულთა შედარებით არის 19-იანი დისკები და უფრო ცოტა გრუბი არის შედარებით. რაც შეეხება კიდე რა შეიძლება თქვა, პატარა გალამაზებული აქვს აი ეს სტიკერები, რასაც ახლა ხედავთ და ზემოდან აქვს კიდე გადაკრული ზოლად რაღაც პატარა ფირი, რომელიც ვფიქრობ ასე თუ ისე უხდება და ძალიან გადატვირთულობას არსენს მანქანას და ეს მანქანები არის მაღალი პაკეტისა და დაბალი პაკეტის მანქანები. ეს არის მაღალი პაკეტის წარმოების მანქანა, რომელზეც რაღაც დეტალები არის გათვლილი. ახლა ყველაფერს ვერ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ ძალიან ბევრია, მაგალითად რამდენიმე რაღაცას ვიტყვი, შეგვიძლია შევხედოთ კიდევაც. ამ შემთხვევაში გვხვდება ტყავის სალონი, ასევე დიდი მონიტორი, იქ დაჩიკები, განათებები აქვს მეგობრებო, აი ყველგან, აი კარებებში, აი ამაჩი შიგნით, ასევე შეგიძლია ფერი შეუცვალო შიგნით ციფერბლატებს და ძალიან ბევრი რაღაცა. ასევე ერთ-ერთი რაღაცა, რაც ძალიან მომეწონა ამ მანქანაში, იმიტომ რომ ზოგადად მუსიკის მოყვარული ვარ მე და ხშირად დავდივარ ხოლმე, კი არა, სულ დავდივარ ხოლმე ხმამაღლა რა, ანუ უწევ ბოლომდე მუსიკებს და დავდივარ ისე. და ნახეთ რა კაი რაღაცა დახვდა. თავისი ორიგინალი ბასავიკი ჩაშენებული, რომელიც ადგილსაც ასე რომ ვთქვათ არაპატარაო ეს თაბარგულში და შესაბამისად ვფიქრობ საკმაოდ კარგი არის. აქ რავი, კაი სივრცეა, მშვენივრად ჩადებთ რავი ბევრ რაღაცას, აი სადმე თუ წახვალთ მაგალითად დასასვენებლად ბევრ რაღაცას ჩადებთ. დანარჩენს რაც შეეხება გავიაროთ, ვნახოთ ეხა მოგესალმა. გავიაროთ, რავი, შიგნიდანაც ვნახოთ რაღაცეები, კადრები, ასევე მოძრაობის კადრები. და რავი, ფიქრობ საკმაოდ კარგი მანქანაა, ასევე დააკომენტარეთ მეგობრებო, თუ თქვენ რას ფიქრობთ ამ მანქანაზე, როგორი შენაძენი გავაკეთე და რავი, უკვე ხშირად შეგხვდებათ ხოლმე აი ეს მანქანა ჩემს ვიდეოებში. Ну, რაც შეეხება მეგობრებო, შიგნით განსაკუთრებული არაფერი არ დაგხვდება, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ამერიკულ მანქანებს, მსგავს მანქანებს არ ახასიათებთ რაღაცა, ასე რომ ვთქვათ, კომფორტზე არ არის გათვლილი. შესაბამისად გვხვდება პლასტმასები, უქმოთაც პლასტმასები, აქაც პლასტმასია რეალურად, იმიტომ რომ რაღაცა გადაკრული კარბონის მსგავსი ფირია გადაკრული და რეალურად ესეც პლასტმასია რა. აქაც პლასტმასები, აქაც რა თქმა უნდა პლასტმასები და ძირითადად რავი, სუ პლასტმასია ეს მანქანა შიგნიდან. რაღაც პატარა დეტალებზე აქვს გადაკრული ტყავი, მაგრამ ეს დიდი არაფერი არ არის. მოძრაობაში არის ძალიან კაი მანქანა, აი ძალიან კარგად დადის.
დადგმითაც მაი მართლა საკაიფოთი დგავს, გულს არ დაგწყვეტს. Ну იმის მიუხედავად აღნიშნე თავიდანვე, რომ ეს მანქანა არის 2.3 ლიტრიანი მოცულობის, მითუმეტეს 4 ცილინდრიანი ძრავი. Ай, а ესე რო იდგავს. Пикроб მშვენიერია რა. ძალიან კარგად იდგავს და ასევე ეს არის ჩვეულებრივ ნორმალი რა. აქვს კიდე სპორტ მოუდი. აი აქედან მოუდებია, რეალურად შეგვილი აქედან გადავრთოთ როგორც სპორტ მოუდზე, ასევე დრაგის მოუდზე. არის ასევე აქ საჭის, ასე რომ ვთქვათ, გადამრთველი ფუნქციები, შეგვილია დავაყენოთ აი რბილი რო იყოს საჭე, ასევე შეგვილია სპორტ მოუდზე დავაყენოთ ჩვენი საჭე და შესაბამისად საჭე უფრო მაგარი გახდება და უფრო კაი სამართავი იქნება. და რავი, ძალიან კარგია რეალურად ეს მანქანა. ბევრს მართლა ვერ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ რავი, აი ხედავთ თქვენ თვითონაც რაც არის რა, შიგნით. ანუ ძალიან კაია და მოძრაობაშიც აი მართლა არის მშვენიერი. თავიდან რო ვიყიდენ, ანუ მეგონა რომ ძალიან რთული სამართავი იყო, იცით, ბევრმა იცით რომ მყავს ფიტი, ალბათ ბევრი კომენტარი იქნება ფიტისაც წაიღე, ფიტი სახშია, დგას იქ ლამაზად მშვიდად, დაიღალა ეგ ფიტი, იმიტომ რომ ყოველ დღე ვატარებდი ძალიან ბევრს და ეხლა უკვე შესვენება გამოაცხადა. ხო, რაც შეეხება, რასაც ვამბობდი, აი, რო შეხედავთ იქ კაპოტი არის ძალიან გრძლად რა, ანუ ძალიან გრძელი კაპოტია და ფაქტობრივად წინ ვერაფერს ვერ ხედავ რა. და შესაბამისად მეგონა რომ ძალიან რთული სამართავი იყო და როცა უკვე დავჯექი, 1-2 დღე ვიარე მეგობრებო და ჩოულებრივ არ გეგონით რომ რაღაცა ძალიან რთული სატარებელია. მშვენივრად კარგად დავამუღამე და ვინც აპირებთ ყიტვას, ცოტას რო გაივლით 1-2-3 დღე ჩოულებრივ დავამუღამეთ. უბრალოდ ხა მე ის გამიჭირდა რომ გაბარიტებში ჩემი მანქანა ფიტი და ეს საკმაოდ განსხვავდება და ძალიან გრძელია. ეხლა რა შეიძლება ვთქვათ, აქაც შეგვიძლია გადავრთოთ სპორტ მოუდერზე და ხმასაც ალბათ გწნობთ. უკვე ასე ქონდა ატანილი სპიდომეტრი, სიჩქარე. აი სუ რაღაცა 5 წამი ჭირდება მეგობრებო, რომ ასე რომ ვთქვა, დაწიოს ასამდე ჩვენი სიჩქარე. ჩემზე რა შეიძლება ითქვას? 1 წელია უკვე აღარ ჩანვარ, ხო მეგობრებო? 1 წელია ფაქტობრივად ვიდეოებს აღარ ვდებ. დამიჯერეთ უკვე შემოვა ძალიან კარგი ვიდეოები, კაი ხარისხის ვიდეოები, ჩელენჯები იქნება, ვლოგები იქნება, საინტერესო ვიდეოები იქნება. ვინც ახლები ხართ და ვინც პირველად უყურებთ ეხლა ამ ვიდეოს, აუცილებლად მიალაიქეთ, მიაწკაპეთ ჩვენ ვიდეოს, თუ რა თქმა უნდა მოგეწონებათ და ნუ აუცილებლად გამოიწეროთ ჩვენი არხი, იმიტომ რომ საკმაოდ კაი ვიდეოებს გადავიღებ და შემოგთავაზებთ.